შეოთა საგამშვიდობისა თეორიული კითხვით მინდა დავიწყო. საერთოდ რა ფენომენია იაფი ფრენა, იაფი რეისები? Saydan xteba rom martla tsarsebobs Evropashi qola mitsis 15 evrot 15 funtat khalki daprinos tvot kveqnidan kveqanashi. Ki batono ari anu arian aviakompaniebi romlevits anu mashtabis efektze arian gatulili da titkmis sul sausi ari mati anu gmgzavrebs raodenoba qoveltvis maksimums aghtsevs, tumtsa akats unda gavitualitsinot ro dziritad kompaniebs ak diferentsirebuli tarifebi. Ანუ ის რო ფასი არის ვთქვათ 15 ევროდან 25 ევროდან, ეს არ ნიშნავს რომ ყველა ამ ფასად შეიძენს, არამედ ხდება რაღაც რაოდენობის გამოყოფა. ვთქვათ იგივე შემთხვევა არის საქართველოს გაცილებით ძვირი ფასიდან იწყება, მაგრამ იგივე თურქული თურქეთის ავიახაზები იქნება თუ შემდეგ გააჩნია რამდენი ადგილია დარჩენილი და ფასები იქ უკვე საკმაოდ მნიშვნელოვნად იზრდება. Ანუ ესა ჯერ ერთი ფენომენი, მეორე არის რომ ანუ სავსე არის ყოველთვის და ანუ დანაკარგი ნაკლები აქვს, ანუ რეალურად ერთი დამატებით მგზავრის სრული დანახარჯი, ანუ დამატებით კომპანიას თითქმის არაფერი არ უჯდება. პლუს აქ არ არის კვება, თუმცა ხშირ შემთხვევაში არის, რომ თუ თვითონ მოითხოვს შეიძლება გადაიხადო და ანუ იო მაგ პრინციპით პეგასუსი დაფრინავს. პეგასუსი დაფრინავს. Ანუ ეს არის ძირითადი პრინციპი და რა თქმა უნდა ძალიან დიდი მოთხოვნა უნდა იყოს, რომ ესეთი რეისი დაინიშნოს და ეს იყოს ზოგადად კომპანიისთვის მომგებიანი. Ანუ ეს არის ეგეთი ფენომენი, თუმცა ის რომ 15 ევრო შეიძლება შორმანძილზე ფრენა, ეს არარეალურია, გამომდინარე ელემენტარული თვით ღირებულებიდან გამომდინარე, ანუ საწვავი იქ არის ხელფასები გადასახდელი და პლუს ამას აქ არის მოსაგრებლები. Аэропортის მოსახურება და ასე შემდეგ. ხშირად არის რომ შესაძაც ბილეთს ვიღებთ, არის რომ სხვადასხვა ფასებია, შემდეგ კალკულაცია ხდება და ზოგადად ავიაკომპანიის ფასს ემატება ეს კალკულაცია. ხა ჩვენ ეს ყველაფერი უნდა გავითვალისწინოთ, რომ გავიგოთ რა ფასზე იყო საუბარი ამ განცხადებებში. Ну, პირდაპირ იყო საუბარი რომ 22 ევრო იღირება თბილისიდან კიევამდე და ამას დაემატება 15-20 ევრო. უკვე დასავლეთ ევროპამდე, ანუ 40 ევროს ფარგლი 37 იყო, ნახსენები 37 ძალიან საინტერესო რიცხვია, ხო? ძალიან საინტერესო შემოთავაზებაა, იმიტომ რომ ეს რეალურად იმ ადამიანებს, ვისაც ხშირად უწევს ფრენა, რა თქმა უნდა, ძალიან საკმაოდ დიდ ჩაღავათს გაუკეთებს, თუმცა რამდენად რეალურია ეს? აი, რამდენად რეალურია ეს? შემდეგ გამოჩდება. Ну, ახ, რეალურად. თავის დროზე, როდესაც თბილისის აეროპორტი ეხსნებოდა, ბათუმის აეროპორტი ეხსნებოდა, პრეზიდენტი სააკაშვილი მაშინაც გამოდიოდა არანაკლებ მგზნებარე სიტყვით უნდა ითქვას და ამბობდა რომ იწყება ახალი ერა საქართველოს ავია, როგორ ვთქვა, ავია ცხოვრებაში, ესე ვთქვა. Და რომ აი ეხლა გაიხსნება ეს აეროპორტები ჩვენ ვიფრენთ გუშინელ გამოსვლაში გაქსულებულები, გასუქებულები ხალხის ხარჯზე, ხალხის სისხლით, ანუ რაღაც გარკვეულწილად ეს ბიზნესზე შეტევასაც გავს, შეიძლება ითქვას. Უნდა აღნიშნოთ, რომ ხა სახელმწიფოს რაღაც ჩარევის ფუნქცია ყოველთვის აქვს, თუმცა ეს არ უნდა იყოს, რომ რაღაც დაანგრიოს ბიზნესი და ზოგადად კონკურენციის პირობები შელახოს. აქ ცოტა წინა პერიოდიდან უნდა მოყვეთ, იგივე რაც მენახსენეთ, ვინ მიიღო გადაწყვეტილება იგივე იმ შენებლობასთან დაკავშირებით, მართვაში გადაცემასთან დაკავშირებით, ხარჯების გამოკვეთასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ის კომპანია, რომელმაც მიიღო ეგეთი პირობები და ამ საქმიანობით მოგებას იღებს, რატო გააიაფებს თუ არ მოხდა კონკურენციის განვითარება. ანუ ეს ისეთი სფეროა, რეგულირებადი სფეროა, შესაბამისად სახელმწიფო რა თქმა უნდა ხელი უნდა შეუწყოს კონკურენციის განვითარებას, თუმცა ეს არ უნდა იყოს პირდაპირ მითითება რაღაც დაჩაგვრაზე, რომ უნდა სპეციალურად დაწიოთ ფასები, იმიტომ რომ საბაზრო ეკონომიკაში ეს ამ იწოდება მოთხოვნაზე დამოკიდებული. შესაბამისად ის ფასი არის კი ჩვენთან მიწოდება მოთხოვნაზე ეს ყველაფერი დამოკიდებული. მოდი ესე ვთქვათ, ეს არის დღევანდელი მდგომარეობით საკმაოდ ესეთი ელასტიკური მოთხოვნა. ანუ ეს ნიშნავს ადამიანს თუ უნდა გაფრინდეს იქ საქმე აქვს, ძირითადად ეხა სასეირნოდ ბევრი ვერ დადის, არამედ დადიან საქმეზე, დადიან ანუ ვიფრინავენ სასწავლებლად. შესაბამისად იმ ადამიანებს ეს 100 დოლარით მეტი იქნება თუ ნაკლები იქნება, მართალია შეიძლება უჭირდეთ, მაგრამ ნუ ვერ გადადებენ ამ ფრენას. შესაბამისად იმ კომპანიასაც ეს ყველაფერი იცის და ეგ არ ნიშნავს ეკონომიკაში რაღაც ზემოგების მიღება, არამედ აქაა საუბარი, არის მოთხოვნა
შესაბამისად რაციონალური გამოთვლები. Რაციონალური გამოთვლები არის. ეხლა ჩვენ შეიძლება ვისაუბროთ, რატო არ შემოდიან სხვა კომპანიები და ასე შემდეგ და აქ ნამდვილად წავაწყდებით იმას, რომ ხელისუფლების გადაწყვეტილებით თავიზურზე იგივე თბილისის აეროპორტის, ბათუმის აეროპორტის რეაბილიტაცია აშენება და ასე შემდეგ ისეთი გარიგების დადება მოხდა თვითონ აეროპორტე, ანუ მართველ კომპანიასთან, რომ მათ მალე შეუძლიათ გამოქვითონ ხარჯები. Ეს უბრალოდ შეთანხმება ხა იმ კომპანიას ვერს ვერ დაუბრალებთ, ან მან მიიღო ესეთი პირობა, რომ ჩაედო ინვესტიცია, განეხორციელებინა ეს ყველაფერი. ის კიდე მაქსიმალურად ცდილობს, რომ რა თქმა უნდა თავის ტარიფი არ დაწიოს. შესაბამისად, ფრენის ღირებულება ჩვენთვის მნიშვნელოვანია, ჯამში რა გადავიხადეთ. ეხლა ჩვენც მაგალითად იმდენად საინტერესო არა, რისგან შედგება ეს ფასი. ჩვენც საინტერესოა, რამდენად შემიძლია ჯამში ჩავფრინდე. ან ჩავფრინდე. Ანუ მე მგონია, რომ ეს არის თავის დროზე არასწორად გააზრებული პოლიტიკის შედეგი. ეხლა რომ ეგეთი მაინც ვირი არის ფასად და ვერ მოხდა. პრაქტიკულად მიდის რაღაც არსებულ ცდელობა, რომ ეს გამოსწორდება. გასწორება, ის გასწორების ცდელობა მიმდინარეობს, თუმცა ამისთვის თანხები ხარჯება. Те саджаро финансები არის მიუხედავად იმისა რომ გადაეცემა თქვა მართვაში სხვა კომპანიას და აქვე ისმება კითხვა რომ ამ პოლიტიკით საჭირო არის ზოგადად საქართველოს ამბენიერებს თუ კი ბოდიშ ესეთი კითხვა მაქვს თუ კი ერთხელ შეცდა სახელმწიფო ამ შემთხვევაში ხო ანუ სახელმწიფოზეა საუბარი სახელმწიფომ ჩადო ეს ინვესტიციები სახელმწიფომ იპოვა მართველი კომპანია სახელმწიფომ გააფორმა ის ხელშეკრულება რომელიც არსებობს და ასე შემდეგ სახელმწიფო ამ შემთხვევაში თქვა მაშინას თავშთები ვერაკობალია იყო ეკონომიკის მინისტრი ცოტა ადრე იყო ეს პრეზიდენტი ისევ ის იყო და მთლად ეს უფრო ადრე არისო ეხლა ახალ პროექტს აკეთებენ რამდენად შეგვიძლია ვივარაუდოთ რომ ეს პროექტი იმაზე უფრო წარმატებული იქნება არსებობს ამის წინაპირობა ჯერჯერობით რასაც თქვენ ზანებთ შეცდომებზე ეს ყველაფერი ზოგადად ჩვენი მთავარი პრობლემა არის რომ არ ხდება სწორი ანუ დაგეგმვა არ ხდება ანუ ხდება სპონტანურად გადაწყვეტილების მიღება და არ არის წინასწარ გათვლილი რა ეფექტია ტრაფიკი რა მხოლოდ აი შეიძლება იყოს შეიძლება იტყვიან რომ ეს ზართული დასათვლელი მაგრამ ნუ ხელისუფლებაში იმით ხარ და საჯარო ფინანსებსაც იმით განკარგავ რომ ძალიან ყველა თეთრი დეტალურად გათვალო და რა შედეგს მოიტანს დაახლოებით ფასები როგორ შეიძლება შემცეს ამის ბევრი მეთოდი არსებობს ნუ ახლა ცოტა თრთულია მაგრამ არსებობს იგივე აქ მინდო და უბრალოდ მეთქვა თავის როცა თბილისის აეროპორტი შენდებოდა და იყო რამდენი ასაფრენი ზოლი ყოფილიყო რამდენი გასასვლელი ანუ რამდენი გეიტი ყოფილიყო მაშინ ოფიციალურად ითქვა რომ საქართველოს მეტი დიდი აეროპორტი არ ჭირდება იმიტომ რომ მაქსიმუმ 10-15 წლის განმავლობაში ნაკადები ამ რაღაც რაოდენობაზე მეტად ვერ გაიზრდება მე ხომ მეერხედავ რომ რაღაც ძალიან გადავაჭარბეთ იმ აჩვენებს რაც მაშინ გათვლა იყო ანუ გამოდის ხო ახალი აეროპორტების მშენებლობა ზოგადად პატარა ქვეყანაში საიდანაც ზოგადად გასვლა ძირითადი პრობლემა არა ფასი არამედ არის ვიზა ნუ როგორც მოვისმენთ და ნახეთ რამდენად საჭირო არის ამდენი თქვათ იგივე რაღაც თანხის ჩადება და ხელოვნურად კონკურენციის შექმნა მეორე საკითხი არის რა თქმა უნდა ტურიზმი თუ გაიაფთება ამას არ აქვს მნიშვნელობა რამდენით რა თქმა უნდა ტურისტვისთვის ეს იქნება ხელშემწყობი და ხა ნამდვილად ვერ ვიტყვით რომ დაბალი ფასები ცუდია უბრალოდ საუბარი არის რომ რატო აქამდე ვერ მიიღწა ეს და რატო თავიდანვე არ მოხდა ამის გათვალისწინება და თავიდანვე არ ჩაიდო პირობებში რომ თქვათ რამდენ წელიწადში იქნებოდა გამოქვითა და ამ პლუს ამ სახანო თბილისის აეროპორტთან და ამ შემდეგ საკმაოდ ბევრი პრობლემები იქნებოდა რომ წყალი ჩამოვიდა სახურავი გადაიხადა ანუ ეს პრობლემები არსებობს კინიგზა მივიდა და გაჩერებულია ანუ მიიყვანეს გაჩერებულია და ეხლა მაგალითად ჩემი კითხვა რომ თბილისიდან აეროპორტამდე კინიგზა დღეს ვერ მოქმედებს და თბილისიდან კოპიტნარამდე ეგეთი სწრაფი გაჩერე როგორ იქნება ამის უზრუნველყოფა ცოტა თვითონ ცეთაში ხო გაყოთ ხო მე ქუთაიში ხო რა თქმა უნდა იქიდან იქნება იქიდან ახლა სავარაუდოდ მაგრამ ნუ აქ საუბარია რომ აი ეს რეალური ხო ყველა მე მაგალითად უცხოელებს ნამდვილად უკვირთ რომ იქ არის გაჩერება და რეალურად ეს არ მუშაობს მოძრაობა ანუ რეალურად აი ეგ პრობლემები არსებობს რომ კითხვა ის არ უნდა იყოს რომ ეს კარგია თუ არა კარგი იქნება რა თქმა უნდა ფასები თუ დაიწევს მაგრამ მთავარი კითხვა არის აქამდე ანუ 8 წელი. შოთა დღეს როდესაც ვკითხულობდი ამ ახალი აეროპორტის ამბებს, იქ არის ბევრი ეკონომისტის მოსაზრება ამასთან დაკავშირებით და ნუ პრინციპში თქვენ აბსოლუტურად უნისონში ხართ, ეხლა მათთან გასაგებია სკარკული მიდგომების. თუმცა გამოიკვეთა ერთი მიმართულება, რომელზეც ეკონომისტები საუბრობენ. ცოტა პოლიტიკური შეფასებაა და ამას ვერ ართხოვ თავისთავად, მაგრამ საუბარი მიდის იმაზე, რომ ეს პროექტები იგივე რიტორიკა პრეზიდენტის ამ შემთხვევაში რომელიც ამოსა ხალხის სისხლს სვამენ და ასე შემდეგ ანუ რატო აქამდე არ გაახსენდა თქვათ იგივე ვარიანტი
ეხლა წავიდნენ დაბალ ფასებზე საუბარი და ჩვენ გვახსოვს რომ პრინციპში არც თუ ისე დიდი ხნის წინ პრეზიდენტი ძალიან დაინტერესდა თუ შეიძლება ესე იყოს წამლების ღირებულებით ძალიან მკაცრი განცხადება გაკეთა წამლების ფასებზე ცოტათი დაიწია კიდევაც ანუ პრეზიდენტს გარკვეულწილად აქვს ზემოქმედების ბერკეტები საქართველოს ბიზნესზე ესე გამოიკვეთა ხომ არ არის ეს მართლაც უფრო წინა საარჩევნო კამპანიის ნაწილი ესე ვთქვათ ვიდრე რეალურად ეკონომიკური პროექტი უნდა ვთქვათ რომ ეს მარტო საქართველოს არ ხდება და თითქმის ყველა ქვეყანაში არჩევნების მოახლოებასთან ერთად კეთდება განცხადებები რომლებიც დასაბუთებულია თითქოს ეკონომიკურად მაგრამ უფრო გათვლილი არის არჩევნებამდე ანუ მოსახლეობის პოპულიზმზე კი ბატონო და ეხა ეგ პოლიტიკის ნაწილია ხო მე ვერ შევაფასებ თუმცა რეალურად ძალიან საინტერესოა რომ აი პირველი გაფრენა მოხდება არჩევნების წინ და შემდეგ რეალურად რა გამოჩნდება და ფასები როგორ დარეგულირდება თუ არჩევნები იქნება. იყო საქართველოს იაფიავი კომპანიების ცდილობა გადაასახლა იგივე ბათუმს 19 ლარად. სად არის ეს მე მგონი აღარ არის. თუმცა ბათუმი 19 ლარად და 29 ლარად იქაც იყო რა პირველი ადგილი თუ რა ანუ რაღაც პირველი ხუთი ადგილი და შემდეგ ეს იზრდებოდა და ანუ რეალურად ეს არ მოხდა. ანუ თუ ეს სწორი გათვლა იყო თავის დროზე მაშინ ეს პროექტი ჩააგდო რო ადამიანთა რაოდენობა არისო იმდენი რომ ფრენა ანუ გადაფრენილიყო მე ძალიან კომფორტულად მივაჩნდა ყველაფერი მაგრამ ნუ ადამიანებმა მაინც ჩათვალონ თუ ოჯახით მიდიან იმიტომ რომ იმ პირველ 19 ლარიანს და 29 ლარიან ადგილი ნუ რაღაც 3 თვით ადრე უნდა დაგეჯავშნა და ხა საქართველოს სამწუხაროდ ვერ ხდება ეგეთი გათვლა რომ 3 თვის მერე ვინსაც წავა ეგ გათვალოს ანუ რეალურად ეს თუ მომგებიანი იქნებოდა რა თქმა უნდა იარსებებდა შეიძლება კიდე რამე სხვა პირობები არსებობდა მაგრამ თემასაც ჩვენ შევეხეთ ეგ ძალიან მნიშვნელოვანია რომ თქვათ პრეზიდენტის გამოსვლით ან თავრობის რომელიმე წევრის გამოსვლით ხდება რეალურად განცხადება და ფასკება ეს ტრაგიკული მოვლენაა იმიტომ რომ ეს რეალურად ნიშნავს რომ ბერკეტი ხელისუფლებას აქვს ბიზნესზე და განსაკუთრებით ფასებზე. იმიტომ რომ ამ ხელისუფლების ერთ-ერთი მთავარი დაპირება და ჩემი აზრით ძალიან სწორი დაპირებაც იყო რომ ჩვენ მაქსიმალურად მოვსპობთ სფეროებს, სადაც სახელმწიფო კონტროლია, სადაც ფასების კონტროლია და თავისუფალ საბაზრო პრინციპებზე გადავიყვანთ. თუ ეხა ესე ისიერად ხდება ამის ასახვა ნიშნავს რომ კიდე დარჩა ბერკეტი, ოღონ არა უკვე კანონიერი ბერკეტი, არამედ რაღაც სხვა ტიპის მექანიზმი. რაც რა თქმა უნდა იგივე მომავალ ინვესტორსაც მე წარმოვიდგენი რომ მომავალ ინვესტორი ამას როგორ შეხედავს, რომ ესე იგი დაუდეს კონტრაქტი, ყველაფერი კონტრაქტის მიხედვით იყო გაწერილი, თხოვენ რომ გააიაფოს ფასი ან რატომ უნდა გააიაფოს თუ შეუძლია რომ ოპერირება ამით მოხდეს, შემდეგ სახელმწიფო ფული დაიხარჯოს იმაზე, რომ კონკურენცია შეუქმნას, ფასები დააწევინოს, ანუ ყველა შეექმნება ისეთი მოსაზრება, რომ მე დღეს როცა მეპატიჟებიან და რაღაც პირობას მეუბნებიან, რეალურად მეორე რაღაც პერიოდის შემდეგ შეიძლება ჩემს საწინააღმდეგოდ საჯარო რესურსის გამოყენება მოხდეს, რეკლამირების გამოყენება მოხდეს, რამხელა რეკლამა ალბათ წარმოგიდგენიათ, როდესაც თქვა ქვეყნის პირველი პირი აგებს ამ რეკლამას, დარწმუნებული ვარ საკმაოდ ბევრი ადამიანი დაინტერესდა და ამ ანუ აქაც არის საუბარი ეკონომიკაში ჩარევის მასშტაბებზე. ჩვენ ერთის ხრივ ვამბობთ, რომ ვართ ძალიან თქვათ ლიბერალურ ეკონომიკურ პოლიტიკას ვახორციელებთ და შემდეგ ისეთ ჩარევებს გავაკეთებთ თქვათ ზოგ სფეროში, რომ ინვესტორს რეალურად სხვა სურათს ვანახებთ. ეგეც რა თქმა უნდა პრობლემა არის. ძალიან დიდი მადლობა. შოთა მურგულია იყო ჩვენი სტუმარი, საუბრობდით თავრობის ახალ ეკონომიკურ პროექტზე, თუმცა ცოტა გავცდი და ზოგადად უფრო დიდი ანალიზი გამოგვიდა. მადლობა შოთა.